Сагам მშვიდობისა. Დღეს ორშაბათია და ეთერშია გადაცემა Business Press-ი. დღეს კიდევ ერთ საინტერესო ბიზნეს ისტორიას გიამბობთ. გიამბობთ ქალბატონზე, რომელიც თბილისში დაიბადა, გაიზარდა, მაგრამ გადაწყვიტა, რომ სოფლის მეურნეობისთვის მოეკიდა ხელი და საკმაოდ წარმატებით გაართვა ამ საქმიანობას თავი. ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი ნინო ზამბახიძეა დღეს ჩვენი სტუმარი. Нино Замбахидзе, მეწარმე, დაიბადა 1978 წლის 14 ივნის თბილისში. დაამთავრა თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ-ტექნიკური ფაკულტეტი და მიიღო ბაკალავრის წოდება ინგლისურ ენასა და ლიტერატურაში. 1999-2005 წლებში აუდიტორულ საკონსულტაციო კომპანია Baker Tilly Georgia's მარკეტინგის განყოფილების უფროსი იყო. 2005 წელს დაარსა სადისტრიბუციო კომპანია LBN Line, რომელიც არის ოფიციალური წარმომადგენელი ყავა Verniano და ჩაი Ronefield-ის საქართველოში. 2008 წლიდან ფერმერულ საქმიანობას მოჰკიდა ხელი და დაარსა კომპანია Georgian Business Zone, რომელიც აერთიანებს რძის გადამამუშავებელ საწარმოს, პირუტყვის საკვების მწარმოებელ საწარმოსა და ფერმას. 2012 წელს ის გახდა კვების პროდუქტების უვნებლობის და ექსპორტის სერტიფიცირებული მენეჯერი. 2011 წელს მას წლის ქალი მეწარმის საპატიო წოდება მიენიჭა. 2012 წელს მან საქართველოს ფერმერთა ასოციაცია დააფუძნა და დღემდე მისი თავმჯდომარეა. 2013 წლიდან დღემდე არის გრენობლის ბიზნეს სკოლის ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხის კანდიდატი. მოგესალმებით ქალბატონინო, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. მადლობა მოწვევისთვის. ერთ-ერთი გამორჩეული და საინტერესო ბიზნეს ისტორია გაქვს, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ფაქტობრივად ნულიდან იწყება და დღეს საკმაოდ დიდ წარმატებებს აღწევს, თუმცა მიზნები კვლავ არის შორს მიმავალი. ყველაფერი კი დაიწყო, როგორც ვიცი, 1995 წელს, როდესაც თქვენ სულ რაღაც $100 წახვიდით ამერიკაში. რა იყო შემდეგ? ნამდვილად ესე იყო, მე იმ თაობას მივეკუთვნები, რომელსაც სამწუხაროდ განათლების მიღების საშუალება საქართველოში არ ჰქონდა, ძიმე პირობებში გვეწევდა ცხოვრება. და დედმამამ შეაგროვა თანხა ისეს ხეს და გამიშვეს $100 ამერიკაში. სიმართლე გითხრათ, ალბათ ეს ყველაზე კარგი წლები იყო იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ ვიგზენი და მაშინ გავბრაზდი ჩემ ქვეყანაზე, როდესაც ვნახე ამერიკაში როგორ ცხოვრობდნენ და ეს შესაძლებლობები ჩვენ ქვეყანას რომ არ ქონდა. ფიქრობდი რომ დარჩენილიყავი, თუმცა мама ჩემის დაჟინებული თხოვი მომიწია საქართველოს დაბრუნება და სულ მეუბნებოდა რომ ალბათ თუ რამე საკეთებ, უნდა გააკეთო შენი ქვეყნისთვის და ყველაფერი იმას, რასაც უცხოეთში მიიღებ, უნდა მოახმარო შემდეგ შენ ქვეყანას. ამ პერიოდში რაღაცა მგონია რომ ალბათ ეს მეწარმეული სულის კვეთება სულ მქონდა და უფრო გამომიმუშავდა და მახსოვს, როდესაც ჩავედი პირველად მივიღე ეს კულტურული შოკი, ნახე ტემპი, როდესაც ადამიანები ძალიან სწრაფად მიდიოდნენ და თან მიქონდა ტყავა და პირველად აი ამან მომხიბლა რომ აი როგორ უფრთხილდებიან ადამიანები თავის დროს და ვისთანაც ცხოვრობდი მათ მითხრეს რომ მოვა დრო როდესაც შენ ძალიან გაუფრთხილდები შენ დროს და შენც მოგიწევს აი ამ კონცეფციის დანერგვა შენს ქვეყანაში. Ну ეს ალბათ ეხა მაშინ ბავშვური გატაცება იყო და მეგონა რომ მე ამას ვერასოდეს ვერ შევძლებდი, თუმცა კი როდესაც საქართველოში დაუბრუნდი და სწავლა დავამთავრე, დავიწყე მუშაობა აუდიტორულ კომპანიაში მარკეტინგის განყოფილების უფროსად. და სულ მქონდა ის, რომ რაღაცა თითქოს ჩემი თავი ვერ ვიპოვე, რეალიზებას ვერ ვახდენდი და იქ გავიცანი ჩემი ბიზნეს პარტნიორი, რომელიც დღემდე ჩემი ბიზნეს პარტნიორი, უკვე 15 წელი გავიდა მას შემდეგ და ვუთხარი, რომ აი რას ფიქრობ, რომ ესეთი კონცეფცია გავაკეთოთ საქართველოში, რომ ჯიხურები დავდგათ და ყავის თან წაიღე ყავა გავაკეთოთ, დამთანხმდნენ და მართლაც გავაკეთეთ 2004 წელს ეს ყავის ჯიხურები, რომელიც ერქვა ახალი ყავის ფერი. ალბათ ის რაღაცა ახალი სიტყვა იყო ქართულ რეალობაში, იმიტომ რომ ბევრს არ ესმოდა რატო უნდა წაიღო ყავა თან და რატომ არ იყო მაგიდები მოწყობილი, სადაც შეძლებდნენ ისინი თქო ყავის თუმცა ეპანესეთები ვისაც მიქონდა ყავა თან. ისინი ვინც უცხოეთში იყო ნამყოფი. დღეს უკვე ეს ხა ჩვეულებრივი არის და აღარ მგონია რომ ვინმეს ეს შეკითხვა ებადებოდეს. დღეს უკვე ეს ჩვეულებრივი ჩვევაც გაჩნდა, როდესაც მიდიხარ და შენს დროს ძალიან უფრთხილდები, ეს ყავა თან მიიკაკ და დავიწყეთ ესე ყავის თემით. სიმართლე გითხრათ, აი სწორედ მაშინ ნახე, რომ აი ძალიან კარგია, როდესაც რაღაცას აკეთებ, როდესაც ქმნი შეიძლება რაღაცა გაარღვიო სტერეოტიპიც და რაღაცა ეს კუთხეც დაიმკვიდრო და ფიქრობდი, რომ ალბათ ყველაზე კარგი იყო ეხლა ქალისთვის ესეთი ბიზნესი, იმიტომ რომ არსებობს ქალებშიც ბიზნესები, რომელიც აი ქალისთვის, ესე ვთქვათ, ქალს უხდება. Ну აი როგორც არის სილამაზის სალონი, ტანსაცმლის მაღაზია, პატარა კაფე და რომ მოგეთ მეც მიუყევი ამ ტრენდს და გავაკეთე შემდეგ უკვე ყავის სახელობითი
სახლი, ხა მიმეჭდა რომ ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი ბიზნესი იქნებოდა ჩემთვის, რომ არა ჩემი ბიზნეს პარტნიორი, რომ და ამ ჩვენს ისტორიას ერთი სასაცილო თემას დევს თან, ეს არის როდესაც ისწავიდა ახალციხეში, სამცხე ჯავახეთში სათევზაოდ დათვრა და იყიდა ორი ძროხა. Და დამირეკა და მითხრა რომ აი ძალიან კარგი იქნება, სახლში იქნება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია. პარადოქსი ის არის რომ რძე ცხოვრებაში არ გამისინჯავს და არც ყველი მიყვარს. Да ну ეხა ეს მივიღე ძალიან ჩვეულებრივად და არც მიფიქრია რომ შესაძლებელი იყო ხა ამაზე რაღაცა გამომეთქვა უკმაყოფილება, როდესაც შესაძლებელი იყო ჩემს შვილებს ქონოდა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია და სწორედ ესე დავიწყეთ სოფლის მეურნეობაზე. სოფლის მეურნეობაზე ვისაუბრებ დეტალურად ნაბიჯ-ნაბიჯ, თუმცა მანამდე მინდა გავიხსენო ერთი ამბავი, მე როგორც ვიცი, ყავის ბიზნესამდე კიდევ იყო მცდელობა ბიზნეს საქმიანობის, ის იყო ჯინსების ბიზნესი, რომელიც წარუმატებლობით დასრულდა. კი, ნამდვილად იყო. დღეს ახლა ბევრი ბრენდი არის და არავისთვის უცხო არ არის. და როდესაც მე დავიწყე, ეს მამაჩემის მეგობართან ერთად ვაკეთებდი, ვაგზავნიდით ამერიკიდან გეპის ჯინსებს და სადაც ჩაისახლი არის იმის მოპირდაპირე მხარეს ჰქონდა გეპის მაღაზია. სიმართლე გითხრათ, ეგეც ალბათ ყველაზე მძიმე პერიოდი იყო ჩემ ცხოვრებაში, როდესაც მეგონა რომ ბიზნესი ვიცოდი და ავაწყე და დავბრუნდი უკან და აღარც მამაჩემის მეგობარი იყო და აღარც ეს ჯინსების მაღაზია. Ну, машин ისეთი პერიოდი იყო, ყველა ძალიან უჭირდა და ну, ეხა სულ მინდა რომ გამართლება ვიპოვო ამისი, რატო გააკეთა. მაგრამ ну, ალბათ ამას როდესღაც გავიგებ, ხა დღეს აღარა მაქვს შეხება და არც მას შემდეგ ეს ადამიანი არ მინახავს და წარუმატებლობით დამთავრდა ეს ჩემი პირველი ბიზნესიც და თუმცა ხა სიმართლე გითხრათ, რომ წარუმატება ჩემთვის ალბათ ხმამაღალი ცნება არის, იქიდან გამომდინარე, რომ ყველა წარუმატება წარუმატებლობა მოყვება და თუ წარუმატებელი არ ახარ რაღაცა კონკრეტულში, ალბათ მიზანმიმართულად შემდეგ უკვე ბიზნეს ვერ მართავდა. Ну, ალბათ ეს ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის, სოფლის მეურნეობაში ძალიან ბევრი წარუმატებლობა მქონია, შეიძლება ითქვას, რომ სამჯერ ცხოვრება დავიწყე ნულიდან. Да, я сумаксис, რომ აი მაინც გავაკეთებ, მაინც შევძლებ, კი, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, უძილო ღამეები არის, ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ როდესაც მსმენელი ამ კითხველი ერთ გვერდზე ჩემ ცხოვრებას წაიკითხავს, იქ მხოლოდ კარგი ჩანს. Და ჩანს ის, რომ აი ძალიან მარტივია ყოველფრის გაკეთება და როგორ რაღაც კარგი ისტორია, როგორ წავიდა ველელი გოგო და სოფლის მეურნეობა დაიწყო და ეს 7 წელი იმდენად მძიმე იყო ჩემთვის და იგივე ეს კულტურული აი რა იყო ყველაზე მძიმე ამ 7 წელს განმავლობაში? ყველაზე მძიმე პირველი ის იყო, რომ როდესაც ჩავედი რეგიონში, რეგიონმა არ მიმიღო. Да, абсолютно мисагებია, потому что миграция არის რეგიონებიდან, ხალხი ქალაქში მოდის და შენ მიდიხარ რეგიონში და დაიწყეს, ასე ვთქვათ, გამოკვლევა ჩემი წარსულის. რა მქონდა ისეთი ცოდვა, რომაც მაიძულა შემდეგ სოფელში ჩავსულიყავი. Ну, ახლა რა უნდა ეპოვათ ვერაფერი, მაგრამ ეს პირად ურთიერთობებში ციგზნობოდა, რომ აი რაღაცნაირად არ გიშვებდნენ. იყო ძალიან ბევრი პრეცედენტი და ძალიან მტკივნეული, როდესაც ფერმერები, დღეს უკვე ჩემთვის ყველაზე საყვარელი ხალხი, პროდუქციას გვიფუჭებდნენ, იმიტომ რომ ჩვენ თქვათ ბიზნესი არ დაგვეწყო სწორად. Ну, იქ მივფიქრობ, რომ ალბათ ეს ყველა ქვეყანაში არის, როდესაც შენ გინდა, რომ სახელი დაიმკვიდროს შენს ქალაქში და სხვა როდესაც მოდის, თითქოს რაღაცნაირად შენთვის ეს მაინც მისაღები არ არის და მიუხედავად იმისა, რომ საქართველო იყო, მაინც იმდენად სხვაობა იყო და იმდენად დისტანცირება ხდებოდა, რომ ძალიან ჭირდა. მეორე რაც ყველაზე რთული იყო, რეგიონებში არ არის სერვისი, რასაც მე პირადად შეჩეული ვიყავი. და საღამოს 6 საათზე მიწევდა დაძინება, დილით 8 საათზე ადგომა, როგორც ყველა, ანუ სხვა კულტურა იყო, სხვა წესწობა იყო. ანუ ფაქტიურად აი რაც უცხოეთში მოგდის, როდესაც ჩადიხარ და რაღაც ადაპტაციის პერიოდი ჭირდება, იგივე დამჭირდა ჩემ ქვეყანაში. ცოტა უცნაურია, თბილისში ყავდათ ახლობლები, ოჯახის წევრები, კონდეთ თქვენი საქმე, ყავის ბიზნესი, რომელიც წარმატებით მიდიოდა, ვითარდებოდა, შეიძლება ასე ითქვას და სულ რაღაც ორმა ძროხამ გადაგაწყვეტინათ, რომ თბილისიდან წასულიყავით ახალციხეში? იცითაში იყო საქმე, როდესაც ჩავედით ამ ორი ძროხის სანახავად, იმიტომ რომ ჩემ ბიზნეს პარტნიორს დაურეკეს და უთხრეს, რომ ძროხას, რომელიც იყიდეთ, მოვლა ჭირდება შესაბამისად, იქ მწყემსი, ბაგე უნდა აუშენოთ, იქ საკვები ბაზა უნდა მომზადოთ. და როდესაც ჩავედი და ვნახე რა პირობებში მზადდებოდა რძის პროდუქტები, აი მე მახსოვს, ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ ეს არ არის ეკოლოგიურად სუფთა, ეს არის ყველაზე დიდი ძიმე ტრაგედია იმის, რაც ქვეყანაში ხდება, იმიტომ რომ ესე თუ მზადდება პროდუქცია და ჩვენ ამას ვაჭმევთ ჩვენ შვილებს, ну, ვიფიქრე, რომ ალბათ ეს ან აღარ უნდა ვაჭამო, ან თუ ვაჭმევთ, უნდა გავაკეთოთ კარგი.
და მაშინ მივიღეთ გადაწყვეტილება, გქონდა რაღაცა თანხა და ვთქვით, რომ იქნებ რაღაცა მცირე საწარმო გავაკეთოთ, სადაც სუფთად მეცოდინება ყოველ შემთხვევაში ჩემი შვილი რა პროდუქციას ჭამს. მაგრამ რომ მივადექი ჩემ შვილს, დავიწყე ფიქრი იმაზე, რომ ის რა პროდუქციას ჭამს, წავედი სხვის შულზე, რომელიც ბაღში დადის და ისიც არ არის დაცული და მასაც ესეთ სანიტარულ ჰიგიენურ პირობებში დამზადებულ პროდუქციას აჭმევენ და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ნუ იქნებ გავაკეთოთ, მაშინ ძალიან გამიმართლა იყო ფონდი 1000 წლეული გამოწვევა საქართველოს საგრანტო კონკურსი და მივიღეთ მონაწილეობა, დავწერეთ ბიზნეს გეგმა, როგორ გადაგვეტანა კუსტარული მეურნეობა ინდუსტრიაში. უნდა აღვნიშნო, რომ რეგიონში თუ კი ვინმე დონორი იყო, ყველასთან მაქვს ნამუშევარი და ყველასთან საგრანტო კუთხით გამიკეთებია პროექტი. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი, სოფლის მეურნეობა არის ძალიან მაღალი რისკი. მეორე, მე არც ცოდნა მქონდა შესაბამისი, არც განათლება, არც საერთოდ არ ვიცოდი სოფლის მეურნეობა რა იყო. პროფესიით თარჯიმან რეფერენტი ვიყავი და მარკეტოლოგი. ანუ აი აბსოლუტურად ისეთი უცხო დარგში მომიწია შესვლა და ფიქრობ, რომ დონორ ორგანიზაციებს მარტო იმიტომ უნდა ვუმადლოდე, რომ ის ტრეინინგები, რომლებიც გავიარეთ, აი ამან ჩაუყარა სწორედ საფუძველი იმას, რომ დღეს მხოლოდ რძის გადამამუშავებელი საწარმო არ მაქვს და მაქვს ერთი სერიოზული, ესე თქვა, შეიძლება საქართველოს რეალობისთვის დიდი აგროკომპლექსი. რა თანხა მიიღეთ გრანტის სახით? $125,000 იყო პირველი თანხა, რომელიც მივიღეთ თანადაფინანსებით. შემდეგ ქია საერთაშორისო კავკასიაში იყო, რომელიც ახორციელებდა BP და მისი პარტნიორების პროექტს. მათგან ჰქონდა თანადაფინანსებას უკვე პირუტყვი საკვები მწარმოებელი ქარხანა, როდესაც გავაკეთეთ $80,000. და ნუ რა თქმა უნდა, ჩვენი თანხები, რომელიც უკვე იპოთეკით დაიტვირთ სახლები თბილისში ბანკში და შემდეგ უკვე სესხით გავაგზავნეთ ჩვენი საქმიანობა. რისკი არისო, როდესაც იპოთეკით თავდით თქვენ საცხოვრებელ სახლებს საქმიანობაში, რომლის შესახებაც ძალიან ცოტა რამ იცოდით. კი, ძალიან დიდი რისკია და მე მიმაჩნია, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რისკიანი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ რაც უფრო სიღრმეში შევდივარ, ეხლა უკვე რო გავიხედა უფრო მეშინია. იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენი მთლიანი ქონება, მარტო ჩემი არა, ჩემი პარტნიორებისაც იპოთეკით არის დატვირთული და დღეს დროხას რამე რომ მოუვიდეს და თქვა ჩვენ საწარმო პროცესების შეჩერება მოგვიწიოს, მერწმუნეთ რომ თბილისში უსახლკაროდ დავრჩებით. ანუ ესეც არ არის სწორი, არ მიმაჩნია რომ სწორია, მაგრამ რადგან ეს ახალი დარგი იყო ჩემთვის, გავრისკეთ, მაგრამ მეორე იყო რომ ბანკი სხვანაირად ცესხს არ იძლეოდა და ამდენი თანხაც აკუმულირებული არ გქონდა რომ თქვა მხოლოდ პირადი ჩვენი თანხებით დაგვეწყო ოპერირება და ვფიქრობ რომ ალბათ ესეც. მაინც რამდენი იყო საერთო ჯამში საწყისი კაპიტალი, რითაც დაიწყეთ, საფუძველი ჩაუყარეთ ერთ-ერთ ყველაზე დიდ აგროკომპლექს დღეს საქართველოში? $125,000 როგორც ვთქვი, გრანტი იყო და $125,000 იყო ჩვენი თანხები, რომლებიც ჰქონდა, ესე ვთქვა, დანაზოგი ამ ყავის ბიზნესიდან და შემდეგ უკვე დავიწყეთ. დღეს უკვე 3 მილიონიანი კომპანია გვაქვს. ორი ძროხა. რა იყო შემდეგი ნაბიჯი, რაშიც უნდა დაგებანდებინათ ეს ფული? როგორ მოიქეცეთ და რამდენად სწორად იყო გათვლილი თქვენი ყოველი ნაბიჯი ბიზნესის ასაწყობად? უი, არ იყო სწორად გათვლილი, იმიტომ რომ ბიზნეს გეგმაც არ ქონდა გაკეთებული, აი ესე გრძელვადიან პერსპექტივაში. არ ვიცოდით. და სიმართლე გითხრათ, ალბათ ორჯერ ძვირი დაგვიშდა ჩვენი არცოდნა. იქიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ დავიწყეთ და მოვიგეთ, მაშინ მივხვდი, რომ ძალიან სერიოზული პრობლემებში შევედი. იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანიც არ იყო, ვინც მირჩევდა თვითონ საწარმო როგორ უნდა ამეშენებინა. ესე მახსოვდა, როდესაც ამერიკაში მუშაობდი, ჩვენს ქვევით იყო პატარა ეს კაფეტერია და ერთი ადამიანი დადიოდა და თერმომეტრით სულ რაღაცა ზომავდა და გამახსენდა და მივწერე იმ ჩემს სანაც ცხოვრობდი და ვკითხე, რომ აი ეს კაცი რაღაცა სტანდარტზე მელაპარაკებოდა და ხო არ გახსოვს რა არის, მაგრამ მახსოვს, რომ ყველზე იყო ეს სტანდარტი და მომწერეს, რომ ეს არის HACCP სტანდარტი, ISO-ს სტანდარტი, რომელიც საერთაშორისო მოთხოვნებს აკმაყოფილებს და აი ამით ინტერნეტით მე თვითონ და ჩემი პარტნიორები ეს თარგმნიდით და აი ამას ვაკეთებდით. მაგრამ როდესაც რაღაცა კედელს ამოვაშენებდით, მე ვატყობდით, რომ ეს იყო შეცდომა და ამის ესე გაკეთება არ შეიძლებოდა. ნუ ეს ალბათ არცოდნის ბრალიც არის, მაგრამ მეორე არის, რომ მიმაჩნია, რომ ძალიან სწორად მოვიქეცი, იმიტომ რომ ყველაფერი თითოეული აგური ჩვენ ზურგზე გავიდა და დღეს ესე არ მეცოდინება, თქვა, საწარმო ჯაჭვის აწყობა, როგორც აი ესე ვისწავლე. ანუ ვიღაცას რომ მოსულიყო დაეკომპლექტებინა და გაეკეთებინა, ალბათ ის პრობლემები, რაც იყო და რაც შეიძლება სხვასაც კონდეს შემდგომში და მე მივცე საშუალება, რომ აღარ დაუშვას, ეს არ მეცოდინებოდა. ანუ ორი ძროხა რამდენ
პირუტ ყვათ იქცა შემდეგ რამდენი სული შეიძინეთ პირველ ეტაპზე ხო ორი ძროხა თავიდან ჩვენ ყავდა ადგილობრივი 40 ძროხამ გამოიწვია რომ ვიყიდეთ 50 ადგილობრივი ძროხა იმიტომ რომ ძისაწარმო როდესაც გავაკეთეთ გვინდოდა რომ ყველი გაგვაკეთებინა მაგრამ როდესაც მოვიდა სექტემბერი გითხეს რომ ძე აღარ იყო და გითხეს რომ ეს არის გამოწეული იქიდან რომ პირუტს არ აქვს საკვები ბაზა ძეს ადგილობრივი ადგილობრივი დღესაც ესე ვარ 350 ფერმერის გამყიდულობთ ძეს და რო ვკითხეთ რომ გამოსავალი რა არის, ნუ გითხეს რა წელს გვალვა იყო და პირუტ საკვები არ ქონდა. რო ვკითხეთ რომ ეხლა შემდეგ წელსაც რო გვალვა იყოს, უი მე ხა ეგო არ თქვათო, იმიტომ რომ ალბათო მაშინო რძეო მაშინაც არ იქნებოდა. ხა როდესაც ბიზნეს მართავ გვალვაზე რო დამოკიდებული ხარ, ძალიან ძიმე სიტუაცია და ხო, ამიტომ გავაკეთეთ პირუტყვი საკვები საწარმო. და სიმართლე გითხრათ, ესეც კიდე ალბათ ერთ-ერთი უცოდინარობა იყო, იმიტომ როდესაც მოვიდა შემდეგი სექტემბერი, მაშინ გითხეს რომ იცით რა, მაინც მივხედოთ იმისა რომ პირუტყვს ვაძლევთ ყორმას, მაინც არა გვაქვს რძე და ნუ რო ვკითხეთ რომ აი ამის მიზეზი რა არის, ნუ აღმოჩნდა რომ ძალიან ცუდი გენეტიკა გვაქვს, სამწუხაროდ გვაქვს. და პირუტყვი არის ძალიან დაბალპროდუქტიული და ახლობით 7-8 ლიტრას იწველება, როდესაც უცხოური ჯიშები 25-დან 35 ლიტრამდე ადიან და ნუ ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ფერმა საერთაშორისო სტანდარტების უკვე IAPA აგროსესხის ფარგლებში და ყავს 70 მეწველი, დღეს უკვე 100 სულია, იმიტომ რომ მოიგეს, რომლებიც არის მაღალპროდუქტიული 25 ლიტრას იწველებიან და შევცვალეთ ციკლი, ანუ ქვეყანაში იყო დეფიციტური ზამთრის რძე და ჩვენი ძროხა იწველება ზამთარში და როდესაც ზაფხულში ჭარბი რძე არის, ამას ფერმერებისგან ვიბარებთ. მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის ეს წესით ერთი მიმართულება, ერთი ჯაჭვი არის ეს რძე, კორმა და ფერმა, მაგრამ სოფლის მეურნეობას აქ ერთი დადებითი და ერთი უარყოფითი თვისება. დადებითია ის, რომ რაც უფრო მეც აკეთებ, მით უფრო მეტი გინდა და უარყოფითი არის ის, რომ შედიხარ უკან ვეღარასოდეს ვერ გამოდიხარ და ამიტომ მოახდინეთ დივერსიფიცირება. მეტრო მარტო აი ამ ჯაჭვს არ ყოფილიყავით დამოკიდებული, გავაკეთეთ 5 ჰექტარი ვაშლის ბაღი ინტენსიური თანამედროვე და გავაკეთეთ შემდეგ უკვე ვაშლის შემნახველი სამაციური მეურნეობა, ეს USAID-ის პროექტთან ერთად, რეპის პროექტთან ერთად გავაკეთეთ. გავაკეთეთ პატარა თევსარეწი, გვაქვს აკალმახე მეურნეობა და პატარა ხელოვნური ტბა. Ну, ეს ერთად იმიტომ, რომ მინდა რომ იყოს დივერსიფიცირებული და მინდა კონდეს ადამიანებს საშუალება იმისი, რომ როდესაც ჩამოვლენ და გაივლიან კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პრაქტიკას, გნებავთ თეორიულ კურსს, რომ უფრო მეტი ხედვა კონდეთ სოფლის მეურნეობაში რის გაკეთება შეიძლება. რამდენი ადამიანია თქვენს აგროკომპლექსში დასაქმებული? 45 ადამიანი მუშაობს ადგილობრივი და 350 ფერმერი ყოს, ვისგანაც რძეს ყიდულობთ. მაგრამ ეხლა უფრო მეტი იქნება ბენეფიციარი იქიდან გამომდინარე, რომ კორმისთვისაც ნედლეულს უკვე ფერმერებისგან ვაპირებთ, რომ ვიყიდოთ. საინტერესოა, როგორ მიიღო მომხმარებელმა თქვენს მიერ წარმოებული პროდუქცია, რადგან დღესაც ამდენი წლის შემდეგ ბაზარზე საკმაოდ მოცულობითი წილი უკავია ოჯახურ მეურნეობაში, შინამეურნეობაში კუსტარულად წარმოებულ რძესა და რძის პროდუქტს. ტიპს მათ შორის ყველასაც. თუმცა საინტერესოა, მანამ სანამ ამ შეკითხვაზე გამცეთ პასუხს, კადრები როგორ იპოვეთ, ვინც დაგეხმარებოდა სოფლის მეურნეობის გაძღოლაში? თუნდაც ყველის წარმოების ტექნოლოგს როგორ მიაგენით? კადრები ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა და მიმაჩნია, რომ საქართველოს სერიოზულ დეფიციტს განიცდის განათლების კუთხით, რადგან განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში, რადგან ეს დარგი წლები არის მიტოვებული არის. ტექნოლოგობა მე თვითონ ვისწავლე, ერთი თვე ცხოვრობდით კონიაში, სადაც რძის ტექნოლოგია ვისწავლე, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო ზუსტად ის გემოვნური თვისებები შეგვენარჩუნებინა იმერული ყველისთვის, რომელიც მომხმარებელს არაცნობიერში ჰქონდა, იმიტომ რომ ბებია რა წარმოებს ყველს, აი ესეთი გემოვნური თვისება უნდა უკვე ინდუსტრიიდან. და ფიქრობ რომ შესაძლოა ბაზარზე შედიხარ ახალი ბრენდით, სწორედ რაღაცა ნიშა უნდა დაიჭირო და ამიტომ ჩვენ თვითონ მოგვიწია ამ ტექნოლოგიის გავლა და სწავლა და შემდეგ ჩვენ გადავამზადეთ უკვე ადგილობრივი მოსახლეობა. ხა სიმართლე გითხრათ, რაშია იცით საქმე და რასაც სერიოზულად მივიჩნევ რომ პრობლემა არის. მათ იციან, ეს გადავიდეთ უნარჩვევაში. მათ იციან, რომ აი ეს არის სწორი ტექნოლოგია, მაგრამ სიღრმისეულად რომ კითხო რომ აი ამას ესე რატო აკეთებ, ეს არ იცის. და ნუ რა თქმა უნდა ეს არის ის, იმიტომ რომ ეს თეორიული კურსი არ გაუვლია და ეს განათლება სერიოზული დეფიციტია. ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ერთ ადამიანზე არ შეიძლება და დაყნობილი ყოფილიყავით და რამოდენიმე ახალგაზრდა ჩავრთეთ. ბიჭები რომლებიც ქუჩაში იდგნენ, არაფერს არ აკეთებდნენ, იმიტომ კი არა რომ არ უნდა და შეიძლება იმიტომ რომ არისო საშუალება, ეს პატარა ბავშვები ესე ვთქვა ეგრეთ წოდებული თავშეკრის ადგილებიდან წამოვიყვანეთ და დავასაქმეთ.
მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ იქვე ჩვენთანვე გავაკეთეთ ტრეინინგის ცენტრი და თუ კი რამე თანამედროვეა თუ კი რაღაც ახალი სტანდარტი შედის ან ტექნიკური რეგლამენტი შედის ძალაში აი ამის ინფორმირება ჩემი ადგილობრივი თანამშრომლებისთვის ხდება და არ ვიცი ხა ეს მე თვითონ ესე ვარ განწყობილი თუ საერთოდ ესეთი კარგი გუნდი შეიკრა სულ მინდა რომ ადამიანები განვითარდნენ და ის ტექნოლოგია არ მინდა რომ დარჩეს მხოლოდ ტექნოლოგად მინდა რომ ის იყოს თქვა საწარმოოც უფროსი შემდეგ ანუ სულ გვაქვს ეს мотиваცია რომ ადამიანები რომლებიც თავის თავს ძალიან კარგად წარმოაჩენენ არსებობს ხა ცხოვრებაში რომ ხა 3-4 წელიწადი ერთ და იგივე თანამდებობაზე შეიძლება უბრალოდ შეეჩო და მოდუნდეს ადამიანი იმიტომ რომ აღარ აინტერესებს რომ ამოწუროს თავის თავს ამიტომ სულ მაქვს ეს მიდგომა რომ ესენი დავა ძინაურო და უფრო წინ წავიდნენ. ამიტომ უფრო რაღაცა ინტენსიურად არიან ჩართულები და მე თვითონ ვამზადებ ამას და ჩვენი რესურსით, იმიტომ რომ არც პროფესიული გადამზადების ესე ვთქვათ, ცენტრები არ არის ისეთ სათანადო დონეზე, რომ ეს უკვე ბავშვები მზად იმ მოთხოვნების შესაბამისად მოვიდნენ ჩემთან, როგორც მე მაქვს. ამიტომ მე თვითონ ვცდილობ ახალგაზრდა თაობის ესე ვთქვათ, გამოცდას. მომხმარებელმა როგორ მიიღო თქვენ მიერ წარმოებული პროდუქცია და რამდენად კონკურენტუნარიანი აღმოჩნდა ფასის თვალსაზრისით თქვენი პროდუქცია იგივე გრეხურ მეურნეობაში წარმოებულ პროდუქციასთან? არა, საერთოდ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო, როდესაც ჩვენ დავიწყეთ, იმიტომ რომ მე თავიდანვე დავიწყე სტანდარტის შესაბამისად, ანუ ეს ჰასპის სტანდარტი და ISO თავიდანვე დავნერგეთ. იყო პერიოდი, როდესაც მთავრობა ფიქრობდა, რომ ეს სტანდარტი ძალაში შესულიყო, მაგრამ რამოდენიმეჯერ გადავიდა, არ შეივიდა ძალაში. ანუ ზედნადები ხარჯი რა თქმა უნდა ჩვენ საწარმოს მეტი ქონდა ვიდრე ფერმერულ მეურნეობას, მაგრამ იქ იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. როდესაც ჩვენ დავიწყეთ რძის შეგროვება, მაშინ ფერმერებს არ უნდოდათ რძის ჩაბარება და გვეუბნებოდნენ, რომ რატომ მე თვითონ ვაწარმოებ ყველას და გავიტან აგრარულ ბაზარზე ან გნებავ სუპერმარკეტში. მაშინ ხა ესეთი მოთხოვნების სტანდარტები არისო და ვუხსნიდით, რომ ზუსტად იგივე თანხას გიხდით რძეში, რა თანხათაც საბოლოოდ თქვენ ყიდის ბოლო პროდუქციას. ამიტომ უკეთესია, რომ ჩვენ ჩაგვაბაროთ რძე თქვენ ზოგავთ ამითი, თქვენს რესურს, ფინანსურს, ადამიანურს და შემდეგ უკვე იგივე სარგებელს იღებთ ფინანსურად. სხვადასხვა ერთი წელი დაგვჭირდა იმისთვის, რომ ფერმერისთვის გვესწავლებინა, რომ დაეთვალა. როდესაც ნახეს, რომ არ ვატყუებდით, შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყეს ჩაბარება და რაც კარგია მიყვარს სოფელში არის ხოლმე, როდესაც ერთი აკეთებს, რეპლიკაცია ხდება და მერე შემდეგ სხვებიც აკეთებენ. აი აქედან ყავს 350 ფერმერი, რომელიც გვაბარებს, იმიტომ ისინიც მწარმოებლები იყვნენ. ხა სოფლის მეურნეობა ისეთი თემა არის, რომ ან ყველა საწარმოებ, ან ერთწლიან კულტურას, ან მრავალწლიანს და ისეთი არის ხო სეზონური, ამიტომ გადაწყვეტეს, რომ ჩვენთვის ჩაებარებინა და თავიანთი რესურსები სხვა რაღაცაში მოეხმარათ. დღეს უკვე შეიძლება ითქვას, როდესაც ეს სტანდარტები შევიდა ძალაში და მოითხოვეს, რომ უნდა აკმაყოფილებდეს და ძალიან კარგი ის არის, რომ დღეს უკვე მომხმარებელი ითხოვს მაღალი ხარისხის პროდუქციას. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის სიდუხჭირე და ხალხი არ არის გადამხდელუნარიანი, მაინც იმ თანხას, რასაც იხდიან, უნდათ რომ მინიმუმ მაინც დაცული იყვნენ და იცოდნენ, რომ მაღალი ხარისხის პროდუქციას ყიდულობენ და დღეს შეიძლება ითქვას, რომ ავად თუ კარგად არის კონკურენტუნარიანი გარემო, თუმცა კი აი ბოლო პერიოდმა ცოტა უკან დახია ქართული წარმოებები, იქიდან გამომდინარე, რომ იყო პრობლემები ლარის დევალვაციასთან დაკავშირებით და მეორე რაც ჩვენ ფერმერებს შეგვეხოდა განსაკუთრებით მერძევეობის კუთხით იყო ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობით შემოვიდა რძის ფხვნილი. დიდმა მსხვილმა საწარმოებმა დაიწყეს რძის ფხვნილზე მუშაობა. იქიდან გამომდინარე, 1 აგვისტოდან ისე ტექნიკური რეგლამენტი უნდა შევიდეს და ყველაფერს უნდა დაეწეროს რითი წარმოებს. აი იცით რა იყო, ხო გამოიყენებ იმ კონკრეტულ სიტუაციას და მოდი სანამ შემიძლია ამას გავაკეთებ და ნუ აი ამ კუთხით ფერმერები ძალიან დაბზარალდნენ. თქვენი მაგალითი ერთ-ერთი იმ მცირე რაოდენობიდან შეიძლება ითქვას სამწუხაროდ არის წარმატებული მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობა წარმატებულ საქმიანობად აქციო. მე მინდა გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, არის თუ არა შესაძლებელი და არსებობს თუ არა პოტენციალი თვითონ შინა მეურნეობაში, რომ ის გარკვეული ძალისხმევის შემდეგ წარმატებულ ბიზნესად იქცეს. თუმცა ამაზე გადაცემის მეორე ნაწილში რეკლამაზე უნდა გავიდეთ, დაგოლოდეთ, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით ეთერში.
გადაცემა ბიზნეს პრესი დაბრუნდა ეთერში ნინო ზამბახიძე, საკმაოდ დიდი აგროკომპლექსის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია დღეს ჩვენი სტუმარი და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. საკმაოდ საინტერესო ბიზნეს ისტორიას ვისმენთ, ასე რომ თუ გადაცემის პირველ ნაწილში არ იყავით ჩვენთან ერთად, გირჩევთ რომ შემოგვიერთდეთ, იმიტომ რომ ნებისმიერი თქვენგანისთვის ეს ინფორმაცია და ეს ამბავი, რომელსაც მოისმენთ, შესაძლებელია საინტერესო და წარმატებული საქმის დასაწყისიც კი გახდეს. Калутонино, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ აქვს თუ არა პოტენციალი თუნდაც ყოველ მცირე შინამეურნეობას იქცეს წარმატებულ ბიზნესად და რა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს საქმიანობა პროდუქტიული იყოს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, გლეხისთვის, რომელიც შემდეგ უკვე ფერმერად იქცევა. თუმცა მანამ სანამ ამაზე მიპასუხებდეთ, მცირე ესეთ პირადული შეკითხვა მაქვს. ბიზნესის გამო დაგენგრათ ოჯახი? Შეიძლება ითქვას, რომ კი. იქიდან გამომდინარე, ძალიან კარგია, როდესაც ეს ვთქვათ, კარგი ტანდემია და ორივე მხარეს აინტერესებს, ვთქვათ, ერთი მიმართულება. ჩემ შემთხვევაში ესე არ იყო. ჩემ შემთხვევაში იყო ის, რომ მე უფრო მეტი ყურადღება რეგიონს დავუთმე, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ხშირად მიწევდა რეგიონში ჩასვლა და დღესაც მიმაჩნია და ალბათ ყველა ბიზნესზე ორიენტირებული ადამიანი ფიქრობს იმას, რომ სადაც შენ არ ხარ, ის საქმე ისე არ კეთდება. ამიტომ საკმაოდ მოშორებით მიწევდა სახლიდან ყოფნა და ჩემ თავს ბოლოს შევატყვე ერთი რამ, რომ დავიწყე იმ ხალხის ცხოვრება, ვისთანაც მქონდა ყოველდღიური ურთიერთობა. ანუ თითქოს მეორე ხარისხოვანი იყო ჩემი პირადი პრობლემები, იქ ვთქვათ, დროის დეფიციტი, იმიტომ რომ მინდოდა, რომ ის ხალხი უფრო კარგ პირობებში ყოფილიყო, ვთქვათ, ფიქრობდი, რომ შემეძლო, რომ მათი განვითარებაში შემეტანა წვლილი. თითქოს აი რაღაცნაირად შვიდად ვიყავი, რომ აქ ოჯახი მყავდა და მე იქ რაღაცა აგრო კარიერა დავიწყე. ესე მოხდა, ძალიან კაია, როდესაც შეგილია ორივე ერთნაირად კარგად მართო, მაგრამ ჩემ შემთხვევაში აღმოჩნდა ის, რომ სოფლის მეურნეობა უფრო კარგად წარმართე. ღირდა ყოველივე ასეთი მსხვერპლის გაღებად? იცით რაში საქმე? ხა თუ პირადზე დავიწყებ საუბარს, ეს უფრო რაღაცა ისეთი იქნება, რომ ალბათ ქალისთვის მაინც სამომავლოდ კარგია, რომ გვერდზე მამაკაცი ყავდეს, მაგრამ ეხლა მგონია, რომ იმდენი რაღაცა კარგი გავაკეთე, მცირედით შეიძლება ჩემი ქვეყნისთვის, რომ ეხლა არანაირად არ მიმაჩნია ის, რომ აი რაც როგორ რომელი ნაბიჯითაც მე ვთქვა წავედი, შემდეგ ეს რაღაცა შეცდომა იყო. ერთადერთი რაც ესეც შინაგანად დისკომფორტს მიქმნის, არის ჩემ შვილებთან ნაკლები ურთიერთობა, თუმცა კი ხშირად თავს ვიმშვიდებ, რომ აი მიცი რა არაუშავს მერე, რომ გაიზდებიან, მიხვდებიან, მაგრამ ერთ-ერთ შეხვედრაზე აღნიშნა ერთმა პიროვნებამ, რომ ძალიან შეიძლება არ გამოუცხო შულს ხაჭაპური, მაგრამ კარგი მაგალითი გამოუცხო იმისი, როგორ უნდა განვითარდეს და როგორ უნდა იყოს, თქვა, წარმატებული ადამიანი და აი შეიძლება რომ ამითი უფრო დავიბალანსო და დავიმშვიდო, თუმცა კი ორივეს მიაჩნია, რომ მე რო წარმატებული ვარ, მათი დამსახურებაა და რომ ვკითხე რომ რატო თulit ესე თქო, მიპასუხეს რომ სახში როცა არ ახარ, ჩვენ ამას არ ვაპროტესტებთ და ნუ აი ფიქრობ რომ აი ერთადერთი რაც ესე დედურ იმას მიქნის დისკომფორტს არის, რომ მე დროს ჩემ შვილებთან ერთად ვერ ვატარებ, ისინი იზდებიან და იმ დროს მე უკან ვერასოდეს ვერ დავიბრუნებ, თუმცა კი ფიქრობ რომ ამ ჩემი საქმიანობით შეიძლება ერთ დღეს უბრალოდ მხოლოდ იამაყონ. წლებია უკვე საუბრობთ იმაზე, როგორც მოსახლეობა, ასევე ხელისუფლება, კერძო სექტორი, რომ სოფლის მეურნეობა საქართველოში აქვს განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალი. თუმცა თითქოს მცირე ძვრები არის, მაგრამ ისეთი ნაბიჯებით, როგორც ჩვენ გვინდა, საქმე წინ ვერ მიდის. რატომ? ამას ბევრი მიზეზი აქვს. პირველი მიზეზი ჩემი აზრით არის განათლების დეფიციტი და ისე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა არ აქვს განათლებასთან, არ აქვს თანამედროვე ტექნოლოგიებთან ხელმისაწვდომობა, აბსოლუტურად მონგრეულია ინფრასტრუქტურა, რაც ალბათ ფიქრობ რომ დასაბამია იმისი, რომ სოფლის მეურნეობა განვითარდეს. რა ძალიან მნიშვნელოვანი, არ არსებობს მიწის კადასტრიზაცია, ანუ არ ვიცით ხელისუფლების საკუთრებაში და კერძო სექტორის საკუთრებაში რა არის. ეხლა გახდა ხელმისაწვდომი იაფი აგროსესხი, თორე აქამდე ეს ყველაზე მაღალპროცენტიანი დარგი იყო და არ არსებობდა სადაზღვეო მექანიზმი. ანუ ეს ყველაფერი ერთი კომპლექსი თუ არ შეიკრა, სოფლის მეურნეობა ვერ განვითარდება. ჩვენ უბრალოდ გვაქვს, მე მიმაშია რომ სოფლის მეურნეობა არა, საქართველო არ არის აგრარული ქვეყანა.
ამას აქვს პოტენციალი და მიმაჩნია თუ სურვილია შესაძლებელია რომ ეს საქმე წინ წავიდეს, მაგრამ იმისთვის რომ ეს საქმე დაიძრას, ეხა თითოეული ესეთი მაგალითი ქვეყანაში აგროკლიმას ვერანაირად ვერ შექმნის. ანუ ამისთვის არის კომპლექსური ხედვა საჭირო, კომპლექსური ქმედებები, იმიტომ რომ კი შესაძლებელია ძალიან კარგი პროექტები აქვს მთავრობას, ხელშემწყობი, მაგრამ საპირწონეთ იმდენი პრობლემა არის რომ ის პროგრამა რომელიც დაიწყო შეიძლება კარგად ვერ განხორციელდეს, იმიტომ რომ თქვა მინიმუმ შეუშალოს ირიგაციის არარსებობამ ხელი. ის რაც პრობლემურია, თქვა, აი გვალვა არიწყება და გვაგვალვა, ეს არიზღვევა. ანუ არის ისეთი რაღაც ხელშემშრელი ფაქტორები, რაც სოფლის მეურნეობას თავისი მხრივ განვითარებაში უშლის ხელს. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ მოგდის ხოლმე ასე ვთქვათ გამოხმაურებები, ეს იქნება სატელეფონო ზარები, წერილობით, ინტერნეტით. ბევრი ადამიანი უყურებს ჩვენს გადაცემას, ისმენს წარმატებული ადამიანების ბიზნეს ისტორიას და აქედან მისთვის სასიკეთო მაგალითებსაც იღებს. ამიტომ მინდა ამ შემთხვევაში კონკრეტულად ვისაუბროთ ერთ შინამეურნეობას, რომელიც სტატისტიკით, ოფიციალური სტატისტიკით საკმაოდ საინტერესოდ ფასდება, რომ ამ შინამეურნეობაში დასაქმებული ადამიანი რეალურად დასაქმებულადაც კი ითვლება. შესაძლებელია, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს მაგალითად 1 ჰექტარი მიწის ფართობი, საკუთარ თავის ოჯახთან ერთად ამუშავებს ამ მიწის ნაკვეთს, ისე განვითარდეს, რომ მისთვის ეს საქმიანობა არ მხოლოდ თავის რჩენის საშუალება იყოს, არამედ აქედან მოგებაც კი მიიღოს. და როგორ უნდა წავიდეთ, რომ ეს შედეგი მივიღოთ? Ну, ალბათ ამისი ყველაზე წარმატებული მაგალითი კოოპერაცია იქნება, როდესაც ფერმერული მეურნეობები მსხვილდებიან, რომ კიდე გააჩნია 1 ჰექტარზე თუ გააშენებ სათფურს, შეიძლება ძალიან წარმატებული იქნება, ძალიან წარმატებული ბიზნესი, მაგრამ შეიძლება 1 ჰექტარზე მოწეულმა კარტოფილმა ან მოწეულმა მრავალწლიანმა კულტურამ ესეთი ფინანსური მდგრადობა ვერ გამოიწვიოს. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი ისევ ამბობ, ტექნოლოგიების არარსებობამ, ინფრასტრუქტურამ, განათლების არარსებობამ სტატისტიკურად ბევრად უფრო ნაკლები ჰექტრული მოსავალი გვაქვს ვიდრე საერთაშორისო ბაზარზე არის, ხო? ანუ ვფიქრობ, რომ ამისი კარგი პრეცედენტი იქნება, როდესაც ფერმერული მეურნეობები ერთიანდებიან და უკვე ერთიანად ქმნიან ეკონომიკურ დოვლად თითოეულ გოჯ მიწაზე, იმიტომ რომ დანაწევრებულმა მიწებმა გამოიწვია სწორედ ეს პრობლემები, რომ ჩვენ დღეს ჩვენი ნიშა ვერ ვიპოვეთ. თვითკმარ პროდუქციაზე აღარ არის საუბარი, ვერ ვაწარმოებთ, იმპორტირებულ პროდუქციაზე ვართ ორიენტირებული და იმისთვის და კიდე გვაქვს ამბიცია რომ ექსპორტზეც გავიდეთ. ანუ ამისთვის მე ვფიქრობ, რომ სწორედ კოოპერაცია შეიძლება ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იყოს. თუმცა მოსახლეობა მაინც სიფრთხილით უყურებს ამ რაღაცა საკუთარი ქონების ერთ სივრცეში სხვებთან ერთად გაერთიანებას. არსებობს ობიექტური საფუძველი, თუ რატომაც უყურებენ კოოპერაციებს სიფრთხილით და როგორ უნდა მოხდეს მათი ინფორმირება, რომ რეალურად ეს არანაირ საფრთხეს არ შეუქმნის მათ კერძო საკუთრებას. კი, არის ეს იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩვენი მენტალური და კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ იყო, რომ ესენი აიგივებდნენ ამას კოლმეურნეობასთან. სინამდვილეში ეს ესე არ არის. როდესაც არსებობს კარგი პრეცედენტი და კარგი მაგალითი, რის დეფიციტსაც ჩვენ დღეს რეალურად განვიცდით, რო არსებობდეს, ანუ ამაზე უფრო მარტივად შეიძლება გააკეთო საინფორმაციო კამპანია. თუმცა კი დღეს არაერთი წარმატებული კოოპერატივი ეს ვთქვათ ოპერირებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანების ნდობა ერთმანეთთან. ანუ სწორად შერჩეულმა ადამიანებმა, თუ ისინი ერთმანეთს ენდობიან, ისინი სწორად აფასებენ იმ ეკონომიკურ შეღავას და იმ ეკონომიკურ სარგებელს, რომლებიც ისინი კოოპერაციის კუთხით შემდეგ უკვე ნახულობენ. თუმცა კი არსებობენ ადამიანები მხოლოდ იმისთვის, რომ შეიკრიბნენ, რომ შესაძლებელია გრანტი მიიღონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი პრეცედენტი არის. ამისი ევროკავშირის ძალიან კარგი პროექტი არის ემპარდის, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება, რომელიც სწორედ ამ კოოპერაციას უწყობს ხელს და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი კარგი წამოწყება. არის კიდევ ერთი გარემოება, მაგალითად, მე და ჩემი მეზობლები შევიკრიბეთ, გავერთიანეთ ის კოოპერატივში, მოვიწიეთ საკმაოდ კარგი მოსავალი ბოსტნეულის და შემდეგ დადგა ეტაპი, როცა უნდა მოხდინოთ ამ ყველაფრის რეალიზება და აღმოჩნდა, რომ ბაზარზე არის იმპორტირებული, ვიზუალურად თითქმის არაფრით განსხვავდება და მომხმარებელი შეიძლება ძალიან ადვილად შეიყვანოს შეცდომაში და იმპორტირებული პროდუქცია მიატოვა როგორც ადგილობრივი წარმოების და გაცილებით უფრო იაფია, ვიდრე ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია. ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ეს ეხა გასაღების ბაზარი მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემაა დღევანდელ რეალობაში.
მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა მიწოდების თემა შეიძლება იყოს, ხშირად ფერმერებს, რომლებიც პროდუქციას აწარმოებენ, უჭირთ ამისი გაყიდვა. მაგრამ ფიქრობ, რომ აქ ერთი გამოსავალი არსებობს. Და ეს გამოსავალი არის თვითონ მომხმარებელი, რომელმაც უკვე იცის და უნდა ქართული წარმოების პროდუქცია. მაგრამ არის მეორე. როდესაც ამისი დაგეგმვა არ ხდება. ჩვენ შემთხვევაში ხა ძალიან ხშირად მოსულან ჩვენთან სუპერმარკეტები, სასტუმროების ქსელი და უთქვათ, რომ შეგიძლიათ მოგცეთ ფერმერები, რომლებიც შეძლებენ უწყვეტად მოგვაწვდინონ პროდუქცია. ჩვენი პრობლემა ერთ-ერთი არის ის, რომ ჩვენთან არ არსებობს შემნახველები, საკონსოლიდაციო ცენტრები, სადაც შეიძლება ადამიანს უბრალოდ უთხრა, მე რომ ბიზნესს ვიწყებ, რაღაცა გათვლა მაქვს, რომ ვთქვათ, როდის უნდა გავაკეთო რეალიზება, ან თუნდაც ჩემი სტუმარი როგორ უნდა გამოუკვებოდა. როდესაც წყვეტა არის იმ წუთას ფერმერს აქ და უნდა რომ ვთქვათ ეს პროდუქცია გაყიდოს, მე დგება უკვე ეს მეორე მხარე მყიდველი იმ პრობლემის წინაშე, რომ მას აღარ შეუძლია იყიდოს პროდუქცია. ანუ ინფრასტრუქტურაში ერთ-ერთი ესეც ვიგულისხმე, რომ უნდა არსებობდეს სამაციურე მეურნეობები. ყველაზე ცუდი არის, როდესაც ჭარბი მოსავალი არის, მაშინ ფასი არის ძალიან დაბალი. და ყველა ცდილობს, რომ ეს პროდუქცია თავიდან ფაქტიურად მოიშოროს მინიმუმი ღირებულებით, მაგრამ ვისაც ის შემნახველი სამაციურე მეურნეობა აქვს, ის ყიდულობს, შემდეგ დებს და 3-4 თვის მერე უფრო ძვირად ყიდის. ანუ აი ეს არის ის ჯაჭვი, რომელიც უნდა განვითარდეს და სადაც ფერმერულ მეურნეობებს უნდა შეეწყოს ხელი, იმიტომ რომ დღეს თუ შეხვალთ სუპერმარკეტებს, ურჩევნიათ, რომ ქართული პროდუქცია შეიძინონ, ვიდრე იმპორტირებული პროდუქცია, მაგრამ პრობლემა სწორედ ის არის, რომ თუ იმპორტირებულს ამოაგდებს საერთოდ ქართული ვერ აკმაყოფილებს ბაზარს და იმ მოთხოვნას, ან ყველაზე ცუდ ვარიანტში არის წყვეტა. ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანი რა არის, რომ არ არსებობს ერთი სახის პროდუქცია. ანუ ყველა ფერმერი სხვადასხვა პესტიციდით თუ შხამქიმიკატით წამლავს ამ თავის პროდუქციას და შემდეგ უკვე ვიზუალურათაც სხვა არის და გემოვნურათაც სხვა არის. ანუ ამიტომ ვიგულისხმე, რომ კოოპერაცია ერთ-ერთი კარგი მაგალითი შეიძლება იყოს, რომ ერთი სახის პროდუქცია იყოს წარმოებული, იყოს უწყვეტი და თქვათ აი ამ კოოპერატივს ჰქონდეს თავის ეს ჩემი სურვილი და ესე ვთქვათ ნატურალური, ეს არის ყველაზე კარგი მოდელი, რასაც მე სამომავლო განვითარებისთვის ხედავ. თუმცა ამ შემთხვევაში არ არსებობს იმის გარანტია, რომ მაგალითად მოწეულ პროდუქციის რეალიზაციას მოხდენ სასრულ ფასში და ხარჯებს აინაზღაურებ და მოგებაც დაგრჩება, რეალურად ხომ ამისთვის მუშაობს ნებისმიერი ჩვენგან. მაინც იცით რა არის აი რჩებაში დაბეჭილება, წლებია უკვე ამაზე ვლაპარაკობ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, რომ რაღაც მოჯადოებული წრე შეიკრა. არსებობს თითქოს პოლიტიკური ნება, ხელისუფლების მოწადინება და ენთუზიაზმი, რომ განავითაროს სოფლის მეურნეობა, არსებობს სახელმწიფო დაფინანსება, საერთაშორისო ორგანიზაციების დაფინანსება, გრანტები, უამრავი პროგრამა, გლეხის მონდომება, მაგრამ დავდივართ რაღაცა ერთ წრეზე და ვერ ვარღვევთ თითქოს ამ წრეს. აი ფუნდამენტალური პრობლემაა. იცით რა შეასახმა, სოფლის მეურნეობა არ შეიძლება ამოჭრილად განიხილოს. ეს არის ის ზუსტად შემადგენელი ნაწილი მთლიანად ქვეყნის სტრატეგიული ხედვის, ვიდრე ცალკეულად გამოტანილი. იმიტომ რომ თუ სოფლის მეურნეობას თქვა, ჭირდება განვითარება, ჭირდება განვითარება ინფრასტრუქტურის კუთხით, ჭირდება განვითარება ექსპორტის კუთხით. ანუ აქ ყველა უწყება ჩართულია, ყველა უწყება მუშაობს, ყველა უწყება გამართულად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა განვითარდეს. აი ძალიან კარგი პროექტი იყო, როდესაც საწარმოებს ვაფინანსებდით, ხო? მაგრამ დადგა პრობლემა იმისი, რომ არ იყო პირველადი წარმოება. ანუ ნედლეული არ არსებობდა. ძალიან ბევრი მაგალითი იყო იმისი, რომ თუნდაც ძალიან კარგმა მაღალი სტანდარტის მქონე მარნეული საწარმო ვერ იშოვა ნედლეული. და ამის პარალელურად გაკეთდა ეხლა ძალიან კარგი პროექტი დანერგემომავალი, რომელსაც ვთქვათ 4-წლიანი პროცედურა აქვს. ანუ ხო ხვდებით, როდესაც ხედვა არის, რომ საიდან სად მივდივართ, ძალიან კარგი არის, მაგრამ როდესაც რაღაცას უწყობ ხელს და იმის ნედლეული არ არსებობს, ну да мере უკვე ვიწყებთ ნედლეულის წარმოებას, ეხა მე აბსოლუტურად მესმის, იმიტომ რომ შესაძაც სტრატეგიული ხედვა არ არსებობს, სად გვინდა რომ ვიყოთ. აი რა გვინდა საბოლოოდ, რომ სოფლის მეურნეობამ რაქნას, თავისი სათქმელი თქვას, ინდუსტრიალიზაციაში წავიდეთ, შევამციროთ იმპორტი, თუ საერთოდ გავიდეთ ექსპორტზე და ჩვენ ჭამოთ იმპორტირებული. ანუ აი ესეთი ქვეყნის ხედვა არის უფრო საჭირო, რომ შენს ნაბიჯ-ნაბიჯ იმას ქნა, რა ქვია, დაიწყო განვითარება. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ სახელმწიფოს პრეროგატივა არის ის, რომ მან შექმნას ინფრასტრუქტურა, არსებობდეს იაფი რესურსების ხელმისაწვდომობა, არსებობდეს სადაზღვეო მექანიზმები, იყოს უფრო მოქნილი
პირდაპირი ინვესტიციები, იყოს უფრო გამარტივებული სავიზო რეჟიმები და ფერმერები თვითონ გადაწყვეტავენ რა უნდა გააკეთონ. იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანს უთხრა რომ შენ ეს უნდა გააკეთო. ხო თვითონ იქნება ხა თხილზე ხო არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან კარგად გადის და ყველა ცდილობს რომ ეს თხილი განავითაროს. ეხლა არის ესეთი მიმართულება და პრიორიტეტი ჩაი, რა ძალიან კარგია, რომ თქვა ჩაის სახელი ისევ გაჟღერდეს საერთაშორისო თანამეგობრობაში, როგორც თქვა ადრე იყო. ანუ, როდესაც რაღაცა იცი საით მიდიხარ, მერე უკვე შენს მეწარმეც ბიზნესით იწყებ ამ კუთხით მუშაობას და ამიტომ იმაჩნია რომ ძალიან კარგი იქნება თუ აი ეს განვითარდება ეს მხარე, რომ მე საერთოდ წინაამდე გივარ სუბსიდიის. არ მომწონს, მე მიმაჩნია რომ სახელმწიფო უნდა გამოვიდეს აქედან და კერძო სექტორმა თვითონ შექმნას ის რაც საჭიროა. ოღონდ სახელმწიფო უნდა შექმნას ამისი ყველა პირობა, დაწყებული საკანონმდებლო ბაზით, დამთავრებული ინფრასტრუქტურით და რესურსების ხელმისაწვდომობით. ფერმერთა ასოციაციის ფარგლებში თქვენ ხართ მედიატორი ხელისუფლებასა და სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს შორის. კარგად იცით, რა საჭიროებები აქვს დღეს ზოგადად ამ დარგს. მაშინ რა გამოდის? არ გისმენთ ხელისუფლება? არა, ვერ ვიტყვი რომ არ მისმენს და ვერ ვიტყვი რომ ჩვენ ძალიან მჭიდროდ არ თანამშრომლობთ. უბრალოდ ეს არის პროცესი, რომელიც ვადაში არის გაწერილი. სოფლის მეურნეობას აქ ერთი ისეთი თვისება, ეს არის სეზონური. ამიტომ თუ იმ წუთასვე რაღაცა ქმედითი ნაბიჯები არ იქნა მიღებული, შესაძლებელია ის უბრალოდ ერთი წელი გაჭერდეს და ერთი წელი იმ ფერმერს ეს კონკრეტული პრობლემა დარჩეს მოუგვარებელი, იმიტომ რომ ის სეზონი იყო იმ კონკრეტულ მომენტში. ეხლა აი მაგალითად გვაქვს ესეთი პრობლემა, როდესაც ძალიან ბევრი ფერმერული მეურნეობა გაიხსნა, კოოპერატივიც გაკეთდა, არის რძის ჭარბი რაოდენობა, მაშინ როდესაც ვამბობთ რომ ქვეყანაში რძე დეფიციტურია, ფერმერები რძეს ვერ ასაღებენ. ასაღებენ იმიტომ რომ ჩამბარებლები, ანუ ის სასტამბოები აღარ ყიდულობენ რძეს მათგან და ეუბნებიან რომ ჩვენ არ გვინდა ან ძალიან დაბალი ფასია, რომელიც უკვე ფერმერს ფაქტიურად აღარ უღირს რომ ჩააბაროს. აქ ორი ალტერნატივა, ერთი რომ აწარმოოს ისევ თვითონ და გავიდეს აგრარულ ბაზარზე, იმიტომ რომ სუპერმარკეტებში და მარკეტებში ვერ შედის ჰასპის სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, ან მეორე რომ ამ ჩააბაროს რძის შემგროვებლებს. შემგროვებლები აღარ იბარებენ, იმიტომ რომ ისინი რძის ხნელით აწარმოებენ. აი აქ გვაქვს პრობლემა. აი ეს არის რა უნდა ქნას ხელისუფლება ამ დროს, ხო? ნუ აი მაშინ ბიზნეს დაიბარო, ვერ დაიბარებ, იმიტომ რომ ეხა ბიზნესის საქმეში ვერ ჩაერევი, იმას თავისი გათვლა აქვს. ერთადერთი რაც შეიძლება გაკეთდეს, არის საკანონმდებლო ბაზა. რო თქვა ჩემოტანილი ეს რძის პროდუქცია, ფხვნილი, რაღაცნაირად შემცირდეს, როდესაც ქვეყანაში ჭარბი რაოდენობა არსებობს. ამის პრეცედენტები არის, იმიტომ რომ ევროკავშირიც და DCFTA-ც ეს ღმადა ყოვლისმომთველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება მოგცემს ამის უფლებას. როდესაც ჩვენს ქვეყანაში არის ჭარბი რაოდენობა, შესაძლებელია რომ იქ იმპორტზე დააწესო თუნდაც ხარისხზე. იგივენაირი პრობლემები აქვს მეხორბლეებს. ჭარბი ხორბალი არის, წელს აი კარგი მოსავალი მოვიდა, შემოსული არის ფქვილი ძალიან დაბალი ფასით, ამიტომ ვერ უწევენ კონკურენციას და მეწისქვილეები ვერ ყიდულობენ ხორბალს. ანუ ისო საკანონმდებლო თემებია. ამაზე ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ სამინისტროებთან, იქ მას როგორ ქვია, სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან, ბიზნეს სექტორთან, მაგრამ ეს ბიუროკრატია, ეს ნელი გადაწყვეტილებები აფერხებს ამ პროცესს. თორე ყველა მიცის, ყველა ჩართულია, ყველას უნდა მოგვარება. როდესაც სახელმწიფო ძალიან ათობით მილიონს იხდის სოფლის მეურნეობის განვითარებაში და რაღაცა მცირე, არასწორი, ასე ვთქვათ, ხედვის გამო შეიძლება ეს შეჩერდეს, ეხა ეს მასაც არ აწყობს, ხო, არანაირად. ამიტომ მუშაობთ აქტიურად, მაგრამ ბიუროკრატია, იმიტომ რომ დროში არის გაწერილი, ესეთი მარტივი არ არის, გჭირდება საკანონმდებლო ბაზის ამის, ვთქვათ, ჩამოყალიბება, არ არის ადამიანური რესურსი, იმიტომ რომ იმაჩნია რომ კადრების სერიოზული პრობლემა არის. ანუ ეს დროში იწერება, ეს შეიძლება შემდეგ წელს დარეგულირდეს, მაგრამ ამ წელს რა ეშველება ფერმერს? აი ეს არის პრობლემა. იგივე წლები გვესმოდა, რომ საირიგაციო სისტემების მოსაწყობად ასობით მილიონი ლარი იხარჯებოდა. თუმცა დღესაც არის რეგიონები, სადაც გვალვის ეშინიათ და ამის გამო შესაძლებელია მოსავალი გაუფუჭდეთ. კი, არის. საწავიდა ეს თანხა. ეს მიმაჩნია, რომ ეს იყო არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ არსებობს სააკორდინაციო საბჭო. ანუ ძალიან ბევრი დონორი შემოდის რეგიონში, თვითონ იღებს პრიორიტეტს რა უნდა მას და იმის მიხედვით აკეთებს. პროექტები სამწლიანია, პროექტი იხურება, დონორი გადის, შემოდის სხვა დონორი და შესაძლებელია, იმიტომ რომ მან არ იცოდეს, რომ ამან იგივე გააკეთა, ისევ იგივე დაიწყოს.
ამიტომ ეხლა აი როდესაც უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაწერა თავის სამოქმედო გეგმა, სტრატეგიული განვითარების გეგმაც და შესაბამისად რა ძალიან კარგი იყო, მოხდა დონორთა საბჭოს კოორდინირება, ანუ ყველამ გაიგო ვინ რას აკეთებს და იმეც ვიტოვებ, რომ დავიწყებთ ისევ თავისუფალი თეთრი ფურცლიდან და ესეთი მსგავსი პრეცედენტები აღარ მოხდება, რომ მინიმუმ დონორებმა მაინც იცოდნენ სად რა თანხა იხარჯება, სახელმწიფო მას თავისი პრიორიტეტი წარმოადგინოს, რომ სად უნდა რომ თანხა დაიხარჯოს და ამის მიხედვით უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცა განვითარებები მოხდეს, იმიტომ რომ დღესაც კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ არ იქნა ამ ინფორმაციის გაცვლა ერთმანეთთან, თუ არ იციან სად უნდა იქნას მიზანმიმართული ეს თანხები, მერწმუნეთ რომ ისევ იგივე წრეზე წავალთ და ზუსტად იგივე პრობლემები გვექნება, რაც დღეს გვაქვს. ევროკავშირის ბაზართან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ მოლოდინებს უჩენენ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისა, რომ ჩვენი პროდუქცია გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე და რაც ყველაზე მთავარია, 500 მილიონიან ბაზარზე ჩვენი პროდუქცია იყოს კონკურენტუნარიანი, აპელირება კეთდება სწორედ ასე ვთქვათ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციაზე. თქვენ ადამიანი, რომელსაც აქვს შეხება უშუალოდ სოფლის მეურნეობასთან, რომელიც თავად აწარმოებს სოფლის მეურნეობის პროდუქციას, ხედავთ რომ რეალურად არსებობს ასეთი შესაძლებლობა? იცით რა, შესაძლებლობა არსებობს. თუ ეხლა ჩვენ ამას განვიხილავთ იმ წრილში, რომ მხოლოდ ეხლა მოგვეცა საშუალება რმა და ყოველთვის თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შემდეგ, ესეც არ არის, იმიტომ რომ ჩვენ იქამდე სარგებლობდით GSP პლუსით და ის პროდუქცია, რომელიც საშუალებაც ჰქონდა გვეწარმოებინა ისედაც გადიოდა, როგორც იყო მინერალური წყალი, ღვინო და თხილი. ეხლა ძალიან კარგი პრეცედენტი დაიშვა, როდესაც საქართველოდან ლურჯი მოცვი გავიდა და ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ საქართველომ აქაც თავი წარმოაჩინა, არის წვანილის პოტენცია რომ გავიდეს ექსპორტზე, თუმცა მიმაჩნია რომ თუ ის რაც ყველაფერზე ვისაუბრეთ არ მოგვარდა ჩვენ ევროპულ ბაზარს და 500 მილიონიან ბაზარს ვერ გავაკვირვებთ, ჩვენ ერთადერთი რითიც უნდა გავაკვიროთ ეს ბაზარი არის ვაწარმოოთ ისეთი პროდუქცია, რომელსაც უკვე ზევიდან შეუძლია შექმნას ეკონომიკური დოვლათი, ანუ ნიშა, რომელიღაცა კონკრეტულ ნიშაში შევიდეთ და სწორედ აი ღირებულება სადაც უფრო გაზრდილია, ეს უკვე ეგრეთ წოდებულ მაღალ მარჟაზე ვიმუშაოთ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში ძალიან გაგვიჭირდება გაუწიოთ კონკურენცია ესპანეთს, ჩილე, აი თურქეთს თუნდაც, იმიტომ რომ მათი ჰექტრული მოსავალი ბევრად მეტია ვიდრე ჩვენი, ამიტომ ხა ვერც რაოდენობით და ვერც ხარისხით მათ ვერ გავაკვირვებთ, ჩვენ უნდა ვიპოვოთ მხოლოდ ის ნიშური პროდუქტი. ჯერ პირველ რიგში სანამ ევროპაზე გავიტანთ ხოლმე და მე ხა ამისი მომხრე ვარ და ამბიცია გვაქვს რომ 500 მილიონიანი ხალხი გამოვკვებოთ, საკუთარი მოსახლეობა მაინც რომ გამოვკვებოთ მაღალ პროდუქტი, მაღალ ხარისხიანი პროდუქტით, მე მგონი ეს იქნება ყველაზე კარგი ნაბიჯი, რასაც ფერმერი და ხელისუფლება გააკეთებს. აი რატო კონკრეტულად ვთქვათ, არ შეიძლება მაგალითად აქ აწარმო ყველი, აწარმო ბიოლოგიურად სუფთა პირობებში, ეტიკეტირებაც გაუკეთო, რომ მაგალითად ძროხა, რომელმაც მოგცა ეს ყველი, ბალახ ძოვდა რაღაცა იალაღებს, ამადამ იალაღებზე და ასე შემდეგ. ეს არ იქნება ჩვენი უპირატესობა ევროპის ბაზარზე? ვერ გავიტანთ ჩვენ ყველს მაგალითად ევროკავშირის ბაზარზე? ჯერ ამ ეტაპზე 2020 წლამდე ვერ გავიტანთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ქვეყანა უნდა შევიდეს კეთილ საიმედო ქვეყანათა სიაში, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც ეს ვთქვათ გარს გვერტყმის და იქ არაჯამთელი პირუტყვის ერთ-ერთი მიზეზია ამისი, ამიტომ ამას ესე ვერ გავიტანთ. მეორე ის რომ იალაღზე, რომელზეც ჩვენმა ძროხამ ესე ვთქვათ გაინავარდა და მოიწვლა შვეიცარიას და ჰოლანდიასაც არანაკლები იალაღები აქვთ, ამიტომ ამით ვერ გავაკვირვებთ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია ისინი გავაკვიროთ სწორედ ისეთი პროდუქტით, როგორიც არის ვთქვათ რაც კულტურული მემკვიდრეობით გვერგო, როგორც არის თქვა ტენილი ყველი, ჩეჩილი და აი ესეთი უნიკალური ყველი, რომელიც ვთქვათ ევროპულ ბაზარს ჯერ არ დაუგემოვნებია. ალბათ აი ამ კუთხით შეგვიძლია, თუმცა კი მოკლევადიან პერსპექტივაში ეს ნამდვილად არ შეგვიძლია და გრძელვადიან პერსპექტივაში მე ვფიქრობ, რომ როგორც ფერმერებმა, ესევე ქვეყანამ ამაზე უნდა იმუშაოს. და ბოლოს მინდა გკითხოთ, მაინც რა შეა თქვენი წარმატების ფორმულა? ვიცი რომ შრომის მოყვარეობასთან ერთად იღბლიანიც ხართ. მე ვფიქრობ, რომ წარმატების ფორმულა არის ძალიან მარტივი და მაქვს ჩემი ესე ვთქვათ ორი ძირითადი პრინციპი, რაზეც ვცხოვრობ. პირველი ის არის, რომ არასოდეს არ უნდა თქვა არასოდეს, იმიტომ რომ ყველაფერი ის გავაკეთე, რაზეც თქვი, რომ არა თქო, და მეორე ის, რომ რაც არ გკლავს, გაძლიერებს. ანუ რაც უფრო მეტ რისკს
წამოიწებ, რაც უფრო ცდილობ, რომ რაღაცა განავითარო და გინდა, რომ გააკეთო, ტკივნეულია, არ კლავს, მაგრამ ის გაძლიერებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყავით. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ნინო ზამბახიძე, საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი აგროკომპლექსის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი, ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო დღეს ჩვენი სტუმარი. საკმაოდ საინტერესო ბიზნეს ისტორია მოვისმინეთ, რომელიც სოფლის მეურნეობას უკავშირდება. ეს ერთ-ერთი მაგალითია, თვალსაჩინო მაგალითია იმისა, როგორ შეიძლება ამ საქმიანობას მოკიდოს ხელი ადამიანმა და წარმატებით გაართვას თავი, მიუხედავად იმისა, რომ ამ საქმიანობასთან მანამდე შეხება არ ჰქონია. ბიზნესპრესი დღეს ამით გემშვიდობებს, ზუსტად ერთ კვირაში დაგიბრუნდებით ეთერში. გბატონებთ.